მოგესალმებით. პრინციპში ეს არის ჩემი ერთ-ერთი ჩვეულებრივი დღე, მაგრამ ამ ვირუსების გადამკიდე პრინციპში 24 საათი ვარ უკვე სახლში, ვარ სოფიასთან ერთად და მე დღეს გაჩვენებთ როგორია თამობაშალობის ერთი ჩვეულებრივი დღე. მე და სოფია ვაკეთებთ ხოლმე ბლინებს და ალატებს და მეხმარება ქალბატონი და რაღაც განახებთ ცოტა ხნით როგორი ვარ ოჯახში. ვარ უმაკიაჟოთ. სანამ ჩაწერაზე ასე იგი დავთანხმდებოდი, ჩემი გათვლა იყო ეს, რომ შპაკლი არ წამესო სახეზე. ასე რომ მიდი არ მეტყვით მაგინჯი ხარ თუ მაკიაჟი. მოგესალმებით და მოგწონთ. ერთად ვაცხობთ ხოლმე ალატებს ან ბლინებს და მეხმარება სოფიაც. ხო, დედიკო, დაიჭირე ეს? დაიკავე ეს, აი ასე. ასე. მიდი, დედიკო, მიდი. ახლა დავამატებთ შაქარს. მე უნდა გავაკეთო ახლა რაღაც რესტორანი, ბარი, ანა კაფე უფრო სწორად. თამოს ბლინები რაღაც, თამოს კბილეულობა და თამოს ასე შევთიქ. იმიტომ რომ ვდებ ხოლმე ინსტაგრამზე, რომ ვაცხობ ხოლმე და ძალიან ბევრი გამოხმობრება მოყვება ხოლმე მე შევს ბლინებს. ესე იგი, საჭმლის ბლინების ალადების გარდა ჩვენ თამაშობთ, როგორც ისეთი ადამიანური თამაშები თან თამაშობ. მირბი ვარ მომდევს და მირბის და მირდევ. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ამის ჭკუის ვარ, ვისაც ამას ვეთამაშები და სახლში ვარ. და არ ვიცი, ერთადერთი თვისება შეიძლება ჩემი ცუდი ის იყოს, რომ არ ვარ მკაცრი დედა, ვერ ვარ. არ შემიძლია, რომ ამას რაღაც ისეთი ვუყვირო ან რაღაც, მაგრამ პრინციპში არაფერს არ მიშავებს. ენი რაღაცის გაკეთება შეუძლიათ ადამიანს და ანუ არ არის აუცილებელი რომ ავიდეს მოვიდეს ვიღაცა და დაგარტყას და მოკლას, იმიტომ რომ შეუძლია სიტყვა ძალიან ბევრი რაღაცა გაგინადგუროს ცხოვრება და იყვნენ ასეთი ადამიანები ჩვენ ცხოვრებაში სამწუხაროდ რომ ეცადნენ რომ გაენადგურებინათ ჩემთვის ყველაფერი, მაგრამ დღესდღეობით ძალიან ბედნიერად გძნობ თავს თვითკვლელობას, ნახდათ არ ვაპირებდი, იმიტომ რომ ასეთი პატარა რომელიც დარბის და აგენ მელოდება, ნუ რა სისულელია, ერთი წამითაც არ ვაპირებდი. ძალიან ისეთი ოპტიმისტი ადამიანი. აი ძალიან არ ვარ პანიკაში, არ ჩავარდნა, უბრალოდ თავს ვიცავთ, მთელი ოჯახი ვცდილობ რომ რაც პრინციპში ყოველდღიურად ხელი ცოტა დავიბანო, მოწესრიგებულიც უნდა ვიყო და ეს არ არის რაღაც მაგრამ მე მოდი სახლში რომ მოდი მაშინ მე ხელი დავიბანო და ახალი რაღაც არ უნდა იყოს. უბრალოდ ვცდილობ რომ სტუმრები უფრო შევამციდეს, სტუმრები, გადაღებებსაც შეეხება, გადაღებები ჩემი კოლექციის მაქვს, იმიტომ რომ ინტერნეტი არა სანამ მე მაღაზიას გავაკეთებ საფულში, არაფერი არ შესრულა ძალიან გრანდიოზულად. არ ვიცი შემდეგში როგორ იქნება ღმერთმა არქნას, რომ ვირუსი უფრო ვირუსზე და ანუ ვირუსი უფრო გავრცელდეს და გავხდეთ თვით იზოლირებულები, თუ გავხდებით მე ვიშჩედები სახლში და მომიწევს რაღაც სახლიდან რაღაც სამე გადავიღო ლოკაციას შევარჩე და შევქმნი აქვე.